ქართული ფილმის პრემიერა რუსთავი 2-ზე. ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის ლაშა ცქვიტინიძის წარმატებული კინოდებიუტი. ჩვენი რეალობა, რომელსაც ხშირად თვალს ვარიდებთ. სად დადიოდა ჩემი შვილი? სად ჭამდა? სად სვამდა? იცი რატო? იმიტომ რომ სახლში საჭმელი ნორმალურად არ ჩადის. რა გამთარი არაფრის მაქვს, იცი? საქსოდავი რა. აქ არის ტრანიჟა. ვინ? შენი ძმა. მე ძნელია ასახსნად, მაგრამ იმედია გამიგე. შენ რანაირად გაგველაპარაკებითო? 2 სექტემბერს 22 საათზე. მაგათ დაეძღვე. მე ვარ ბესო. მხატვრული ფილმი ჩვენს არხზე.